ერთი რაღაცის დაკონკრეტება მინდა ამ მაგალითზე, სანამ მომდევნო რაღაცას განვიხილავ. აქ ვთქვით, რომ გვაქვს პარალელური კომპონენტი, აი ამ გრავიტაციული ძალის, უფრო სწორედ, ამ გრავიტაციული ძალის კომპონენტი, რომელიც პარალელური ამ სიბრტყის და რომელიც ქვემოთ ამ მიმართული, და ვთქვით, რომ თუ ეს ბლოკი გაჩერებულია, ესე იგი მას აბალანსებს რაღაცა საპირისპიროდ მიმართული ძალა, ხო? რომელიც ხახუნის ძალით არის გამოწვეული. ახლა გახსოვთ ალბათ, რომ თქვით, რომ ეს არის 59 ნიუტონი, ცოტა ცუდად კი ჩანს, მაგრამ ორივე არის 59 ნიუტონი და თქვათ კრიტიკული ძალა საჭირო იმისთვის, რომ ამოძრავდეს ეს ბლოკი, არის 50 ნიუტონი და ანუ 1 ნიუტონის დამატება მჭირდება. ის ფაქტი, რომ მე ამ 1 ნიუტონს ვამატებ, აი რომ წარმოვიდგინო, რომ ნელ-ნელა მივდივარ ამ 1 ნიუტონის დამატებამდე, არნიშნოს იმას, რომ მე ვამატებ მაგას, მაგრამ ხახუნის ძალა 59 რჩება ყოველთვის. ანუ მე რომ ვამატებ 1 ნიუტონს, წარმოვიდგინოთ, რომ სანამ 1 ნიუტონს ვამატებ, აი ნელ-ნელა უმატებ ძალას და ჯერ 10 ნიუტონი დავამატე. მაშინ აქ 59 ნიუტონი ხომ ისედაც მოქმედებს სიმძიმის ძალის გამო აი ამ ბლოკზე და ქვემოთ უბიძგებს. პლუს ჩემი 1 ნიუტონი რომ დავუმატე, ხახუნის ძალაც გახდება 59.1 ნიუტონი. ანუ ჯერ კიდევ შეძლებს საკმარისი ძალით შეწინააღმდეგებას. იმიტომ რომ 50 ნიუტონია ზუსტად კრიტიკული ძალა. 59 ნიუტონ ნახევარზე რომ ავალ, ანუ 9 ნიუტონს რომ დავამატებ, ესეც ავა 59 ნახევარ ნიუტონზე, იმიტომ რომ ისევ და ისევ კრიტიკულ ძალამდე არ მივსულვარ. 59.999-დან რომ მივალ, ეგრე იქნება, აი 50-ს რომ მივაღწევ, აი მაგას უკვე ვეღარ დაძლევს, ანუ მაგისთვის საკმარის საწინააღმდეგო ძალას ვეღარ მომცემს ეს ხახუნის ძალა და მაგიტომ დაიძრება უკვე ეს ბლოკი. ანუ მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ 59 ნიუტონი მუდმივი რაღაც კი არ არის, უბრალოდ რა ძალაც ეკაჩება ქვემოთ, იმ ძალის ტოლფას ძალას გვაძლევს ხახუნის ძალაც. სანამ შეუძლია. რაღაც კრიტიკულ ძალას იქით აღარ შეუძლია უბრალოდ და ამიტომ იწყებს სხეული მოძრაობას, იმიტომ რომ დაბალანსებული აღარ არის. და რეალურად აქ რომ დავწერე მიუ, მოდი ამას მივაწერ მიუ S. კერძო პროცენტ მიუ ქართულ S-ს. ანუ სტატიკური ხახუნის კოეფიციენტი არის ეს. სტატიკური, იმიტომ რომ ახლა მინდა გავარჩიო მაგალითი კინეტიკურ ხახუნის კოეფიციენტზე. წარმოვიდგინოთ, რომ ისევ გვაქვს რაღაც დახრილი სიბრტყე, მოდი ცოტა გრძელს დავხატო, ესე იგი გვაქვს ეს დახრილი სიბრტყე და მასზე არის რაღაც სხეული მოთავსებული. ვიცით, რომ აქეთ კომპონენტი არის 59.3 ნიუტონი, აღარ შემეშალა როგორც იქნა ამის წაკითხვა, და მარცხნივ კომპონენტი, მარცხნივ რა რეალურად პარალელურად ამ სიბრტყის და ქვემოთ, მოდი სხვა ფერს გამოვიყენებ, არის უბრალოდ 59 ნიუტონი. კარგი. ახლა წარმოვიდგინოთ ესეთი ვითარება, რომ ეს სხეული მოძრაობს მუდმივი სიჩქარით. ანუ ესე იგი, მე ახლა დავაკვირდი აი ამ მოწყობილობას, ამ სისტემას, ასე ვთქვათ, და ვნახე, რომ რაღაცა მუდმივი სიჩქარით მოძრაობს, ვთქვათ, ეს სიჩქარე არის 5 მეტრი წამთან. ესე იგი, რაღაც სიჩქარით მოძრაობს აი ამ დახრილ ზედაპირზე. ახლა ცხადია, შეგვიძლია უცებ ინსტინქტურად ვიფიქროთ, რომ უი ხო, ალბათ არაფერი აწონასწორებს და მაგიტომ მოძრაობს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის გვახსოვდეს, რომ აი პირველი ნიუტონის პირველი კანონი უნდა გვახსოვდეს აქ, რომ როცა სხეულზე მოქმედი ძალები არ არის დაბალანსებული, მაშინ ეს სხეული აჩქარებულად მოძრაობს. Ну, ხა ესე არ არის ჩამოყალიბებული ცხადი ნიუტონის პირველი კანონი, მაგრამ ამ ვითარებაში ესეთი ფორმულირება არის ყველაზე ესეთი მარტივი რა, რომელიც გვეუბნება, რომ უი, შეხედე, შენი რაღაცა სხეულით მოძრაობს მუდმივი სიჩქარით, ესე იგი მასზე აუცილებლად რაღაც ძალები მოქმედებენ, რომლებიც არიან დაკომპენსირებული. ან შეიძლება საერთოდ არ მოქმედებს არავითარი ძალა და უბრალოდ მიშვებულია და მიდის რაღაცა მუდმივი სიჩქარით. იმიტომ რომ გაუწონასწორებელი და დაუკომპენსირებელი ძალა რომ მოქმედებდეს რამე სხეულზე, მასზე აუცილებლად, უბრალოდ ის აუცილებლად იმოძრავებდა აჩქარებით. შესაბამისად, რადგან აქ გვაქვს მუდმივი სიჩქარე, აუცილებლად გამოდის, რომ რაღაცა ძალა აბალანსებს აი ამ 59 ნიუტონს. და რადგან აბალანსებს, თვითონაც იქნება 59 ნიუტონი. აუცილებლად რომ არ იყოს თანაბარი ეს ძალები აქეთ იქით, მაშინ რაღაც ჯამური ძალა იარსებებდა რაიმე მიმართულებით და გვექნებოდა აჩქარება. Ну, თავისთავად ცხადია, აქეთაც ბარემ იმისთვის, რომ ფორმალურად გამოვიდეს ყველაფერი, დავწერ რომ 59.3 ნიუტონი არის მიმართული ზემოთ რეაქციის ძალა, რაც აბალანსებს აი ამ ქვემოთ მომართულ მართობულ კომპონენტს გრავიტაციული ძალის. Ну, ეგ ცხადია, ეგ უკვე გავარჩიეთ მარტივი ამბავია. Კარგი ბატონო, ეხლა მაშინ
თუ გვაქვს ასეთი ვითარება, სადაც მუდმივი სიჩქარით მოძრაობს ეს სხეული, თქვა თვითონ რომ ისევ აიქ რაღაცა კუთხე არის 30 გრადუსი. იგივენაირ მაგალითს მსგავს მაგალითს ვარჩევ, უბრალოდ რაღაც რაღაცებს ცოტ-ცოტად ვცვლი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება საქმე არა სტატიკურ, არამედ კინეტიკურ ხახუნის კოეფიციენტთან. ესე იგი ხახუნის, ხო, ეგრე უფრო სწორი იქნება ვიდრე ხახუნის კინეტიკურ. კინეტიკურ ხახუნის კოეფიციენტთან, რომელსაც დავარქმევ მიუ კს, ანუ კინეტიკურს აღნიშნავდეს ეს. ხლა რისი ტოლი არის ეს? ეს ხახუნის კოეფიციენტი, ანუ ზემოთ ხომ გვახსოვს რომ ხახუნის კოეფიციენტი განმარტეთ, როგორც აი ეს კრიტიკული ძალა შეფარდებული მართობულ კომპონენტთან ამ გრავიტაციული ძალის, ხო? რომელიც აწובה ზედაპირს. აქ ეს შეგვიძლია განმარტოთ შემდეგნაირად. ეს იქნება ხახუნის ძალა, ესე იგი F ხახუნი, ну, сходим из абсолютур сидидес წერაკ, შეფარდებული რეაქციის ძალასთან, ან სხვაგვარად ნორმალურ ძალასთან, ასე რომ ეს იქნება F, მოდი დავაწერ N, ანუ ნორმალური ძალა იყოს. ნორმალური ცხადია ჩვეულებრივს კი არ გულისხმობს, წინა ვიდეოშიც თქვი გულისხმობს მართობულს, ანუ მართობული არის ზედაპირის, ხო? აი ამათი შეფარდება ერთმანეთთან, მე მომცემს კინეტიკური ხახუნის კოეფიციენტს. და მოდი ვნახოთ რას რისი ტოლი არის ეს. ესე იგი, ვიცი რომ ხახუნის კოეფიციენტი მეტი და ხახუნის ძალა არის 59 ნიუტონი. და ვიცი რომ აი ეს არის ეს მართობული, ანუ რეაქციის ძალა, იგივე ნორმალური ძალა არის 59.3 ნიუტონი. ესე იგი, რა გამოვიდა 59 და 59 ერთმანეთს გააქრობს. ესენი ერთმანეთს გააქრობენ. ნიუტონებით ცხადი აღარ გვექნება, იმიტომ რომ კოეფიციენტი გვაქვს, ხახუნის კოეფიციენტი არის რაღაც რიცხვი. და მივიღებთ 1 გაყოფილი ფესვი 3-ზეს. მოდი ეს ცოტა უფრო ზუსტად ნახოთ რა არის. მნიშვნელოვანი არის ამის დათვლა და ახლა ნახოთ რატომ. ესე იგი, მოდი ნახოთ რისი ტოლია 1 შეფარდებული ფესვი 3-თან. ეს არის 0.577, მოდი დავამრგვალოთ 0.58 იყოს. ეს არის მიახლოებით 0.58. მოდი ეს შევადაროთ წინა ხახუნის კოეფიციენტს, რომელიც დამრგვალებით მივიღეთ, რომ იყო 0.59. ზუსტად ესე დავთვალეთ. ან ნუ პირდაპირ რიცხობრივად თუ შევადარებთ, ისე გამომარტივებლად, აქ გვაქვს 59 გაყოფილი 59 ფესვის 3-ზე და აქ გვაქვს 50 გაყოფილი 59 ფესვის 3-ზე, ხო? აღმოჩნდება თურმე, რომ კინეტიკური ხახუნის კოეფიციენტი, მოდი ინგლისურად დავწერე, ხო, ინგლისურ აღნიშნულებსაც მივეჩვიოთ, ნაკლებიან ტოლია ყოველთვის სტატიკურ ხახუნის კოეფიციენტზე. ანუ რამდენადაც ჯერჯერობით მემინახავს და გამიგია, ვერ იპოვი ისეთ შემთხვევას, სადაც სტატიკური ხახუნის კოეფიციენტი არის ნაკლები კინეტიკური ხახუნის კოეფიციენტზე. რასაც თავის მხრივ საინტერესო მიზეზები შეიძლება ჰქონდეს, რაც, ну, მაგას სხვა ვიდეოში გავარჩევ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის მაგის აღნიშვნა, რომ როცა მოძრაობთ მაშინ კინეტიკურ ხახუნის კოეფიციენტთან გვაქვს საქმე, და როცა გაჩერებულია სხეული და მისი დაძრა გვინდა, მაშინ სტატიკურ ხახუნის კოეფიციენტთან გვაქვს საქმე.